ტიტი არ შეიძლება ეკონომისტი არ ჩვენი სტუმარი მოგესალმებით ტიტე და შენას ფიქრობ ამასთან დაკავშირებით შენი როგორც მოქალაქის მოსაზრება გვაინტერესონდა კიდე ორი სტუმარი ქართული მიწა მოსახლეობის აზრი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და ცხადია ისინი საუბრობენ პირველადი შეხედვით თუ რა შედეგი შეიძლება მოყვეს ამას თუმცა თუ სიღრმისეულად ესე ვთქვათ მეცნიერული კი რისკები იმისა რომ დაუშვათ ეს შეიძლება იმ უცხოელმა გამოიყენოს არამიზნობრივად ან სახელმწიფოსთვის საზიანოდ ამისი რისკები არსებობს სწორედ ამიტომ ორჯერ შეიცვალა რეალურად კანონი და ორჯერ მოხდა ამ კანონის სახეცვლილი ვარიანტის წარდგენა ოდესაც პირველად დაუშვეს უცხოელებზე გაყიდვა, ხოლო შემდგომ ისევ აგრძელეს გარკვეული პერიოდით და ეხლა მიდის მსჯელობა, მოხდეს თუ არა დაუშვათ გასხვისება და რა პირობებით მოხდეს. ჩვენი პრობლემა ზოგადად გახლავთ იმაში, რომ არ ვითვალისწინებთ იმ უცხოურ გამოცდილებას, უცხოელი ექსპერტების გამოცდილებას, რაც დაუშვათ არსებობს ამ გამოცდილების თვალსაზრისით. თავიდან რო დავიწყოთ, მიწის რეფორმა არ არის ჯერ დასრულებული და იმაზე მსჯელობა თუ რომელი მიწა რომელ კატეგორიას ეკუთვნის. დღეს მაგალითად საკმაოდ ბუნდოვანია სასოფლო-სამეურნეო მიწების კატეგორიებად დაყოფის მიმდევრობა, რომელია საძოვრები, რომელია სახნავსათესი და ასე შემდგომ. ამიტომ რომელ მიწებზე ვსაუბრობ, ჯერ ეს უნდა იყოს გათვალისწინებული. რომელი კატეგორიის მიწებზე, შემდგომ რომელი საკუთრების მიწებზე, სახელმწიფო საკუთრების მიწებია თუ კერძო მფლობელობაში არსებული მიწები. რეალურად იყო ესეთი სიტუაცია რამოდენიმე წლის უკან, როდესაც მოინდომა ერთ-ერთმა უცხოელმა ინვესტორმა, მაშინ როდესაც დაშვებული იყო მიწების უცხოელებზე გაყიდვა, მოინდომა უცხოელმა ინვესტორმა ერთ-ერთ სოფელში შეესყიდა, სადღაც თუ არ ვცდები, 200 ჰექტარამდე მიწა იყო. მაგრამ აღმოჩნდა, რომ იმ სოფელს იმ მიწის გარდა არანაირი სხვა საძოვრები არ გააჩნდა. რეალურად გამოდიოდა თუ კი ის უცხოელი ინვესტორი შეისყიდა ამ მიწას და პირობითად იქ გააშენებდა ხეხილის ბაღს, ამ შემთხვევაში სოფელი შევოდა საძოვრის გარეშე. ეს იყო რეალობა. ამიტომ მნიშვნელოვანია და უარი თქვა შემდგომ ინვესტორმა, იმიტომ რომ ეს სოციალური პრობლემის გამო იყო. ასე რეგულაციები ალბათ უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ამიტომ დეტალურად და კონკრეტულად უნდა იყოს გათვლილი ყველა ის რისკი, რომელიც შესაძლებელია უცხოელების შემთხვევაში მოხდეს. ჩვენთან აი მაგალითად ავიღოთ უცხოელების ყიდვის შემთხვევაში. ჩვენთან რო ავიღოთ, ეხლა მე წამოვიღე აქ ესე ვთქვათ სტატისტიკა, ფასების სტატისტიკა 1 ჰექტრის ღირებულების. თუ კი ინგლისში 15000 ევროს შეადგენს 1 ჰექტარი, ბელგიაში ასევე 15000, უნგრეთში სადღაც 5000-დან 7000 ევრომდე, ლიტვაში აი ჩვენი ესე ვთქვათ ყოფილი კავშირის ქვეყანა 3000-დან 3500 ევრომდე, საქართველოში სადღაც 125-დან 400 ევრომდე მერყეობს, ხო? ანუ ბელგიის ფასი, აი ბელგია არის ჩვენზე პატარა ქვეყანა. ბელგია არის 15000 ევრო. ანუ ის 1 ჰექტარის ღირებულება. 1 ჰექტარის ღირებულება საშუალოდ აღებული არის ეს სასოფლო-სამეურნეო მიწებისთვის. ამ შემთხვევაში ფაქტია, რომ ის ქვეყანა რაღაც გარკვეული რეგულაციებით ახდენს, ესე ვთქვათ, იმის პრევენციას. ანუ ნაკლები ხა არის ჩვენთან ფასი. მე ჩვენთან არის 154-500 ევრო, ნუ ეს არის 400 ევრო ეს მაქსიმალური, ისეთი ძალიან მაგათ. ხო. ამიტომ გარკვეული რეგულაციები რა თქმა უნდა შემოიღოს სახელმწიფო მიწის გაყიდვა, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ კარგავთ მიწის ტერიტორიას და ჩვენ შვილებს აღარ დარჩება არაფერი. აქ საუბარი არის იმ მიწის ტერიტორიებზე, რომელიც შესაძლოა დღეს გამოუყენებელი იყოს და უცხოური ინვესტიციით ამას მიეცეს გარკვეული პოტენციალი. ჩვენ გუშინ მოვისმინეთ ერთ-ერთ შეხვედრაზე ასეთ მკვეთრი განცხადებები ზოგიერთი ან პოლიტიკოსისგან თუ საზოგადოების წარმომადგენლისგან, რომ არ უნდა იყიდებოდეს ქართული მიწა საერთოდ, არც ერთი გოჯი მიწა არ უნდა იყიდებოდეს. რას უზამს ეს ეკონომიკას, ქართულ ეკონომიკას, განსაკუთრებით ბათუმზე, აჭარის რეგიონზე მაქვს საუბარი, როდესაც ამდენი ინვესტიცია და ამდენი მიწები იყიდება უცხოელებისთვის და შენდება ამდენი რაღაცა. თან თუ აი კერძო საკუთრება ახსენე შენ და მე მსურს ჩემ მიწის გაყიდვა და უნდა ვაკონტროლო ახლა ვის მეყიდა და ვის არა. ხო, იყოს თქვა რეგულაცია. ანუ თავი როდესაც ჩვენ საუბრობთ მიწის გაყიდვაზე, უნდა ვიგულისხმოთ იქ მიწის მხოლოდ მიწის გაყიდვაზე გვაქვს საუბარი თუ გასხვისებაზე ან გზელვადიანი პერიოდით გამოყენების შესაძლებლობაზე, ხო? ამ შემთხვევაში თუ კი მიწის საერთოდ გადაცემაზე ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, უნდა იყოს მიწის გარკვეული ტერიტორიები, რომლის გადაცემა შესაძლებელია და ეს ეკონომიკას, რა თქმა უნდა, ამუშავებს და აჩქარებს ეკონომიკაში წინ გადადგმულ ნაბიჯებს და მის ზრდას თავისთავად ხდება, იმიტომ რომ უცხოური ჩვენ ჯერ საქართველოში, ბელგიაში თუ კი 15000 ღირს, ბელგიაში
ინდონეზია რა ეკონომიკა რო იმაც სხვა დახმარება არ ჭირდებათ და რატომ 150000 არ უნდა ღირდეს რო სხვა არ დაინტერესდეს ხო? ამიტომ იმაც სხვა პრობლემები არ აქვს და მოგვარებულია. თუმცა რეალურად იქაც ხდება ახლა მიწების გაყიდვა უცხოელებზე, ამის პრაქტიკა არსებობს. თითქმის არც ეს სახელმწიფოში შეზღუდვა არ არის. რატომ? იმიტომ რომ რეალურად უცხოური კომპანიები რომლებსაც სურს დიდი ინვესტიციით შევიდნენ, ისინი ეთხოვენ ან საკუთრებაში მიწის გადაცემას, ან გრძელვა დიანიშნა. რა პრობლემას წარმოადგენს მაგათაც რო იყოს დიდი ამას? თუნდაც 100 წლიანი იჯარა. რატომ არ თანხდება ინვესტორები? პირველი რაც არის, ეს არის სტაბილურობის განცდა რეალურად, ანუ საკუთრებაში გადაცემა გულისხმობს იმას, რომ ის უკვე დოკუმენტალურად რეესტრი და ასე შემდგომ არის მისი საკუთრება, ანუ მისი ფლობელობა, რომელიც კონსტიტუციით დაცულია. რა შეიძლება იჯარის გადაცემას? იჯარი შეიძლება 100 წლიანი იჯარით იყოს გადაცემული, მაგრამ მისი პირობების დარღვევანების მიერ დროს იყოს შესაძლებელი. ამიტომ მნიშვნელოვანი არის სტაბილურობის განცდა იმ მსხვილი და დიდი კომპანიებისათვის, რომლებიც აპირებენ რომ ინვესტიციები შემოვიდნენ. გავიდა 100 წელი, ის ხო გძელვადაზე ფიქრობს, ის ფიქრობს სამომავლო გძელვადიანი ინვესტიციების განვითარებაზე. გავიდა 100 წელი, შემდგომ რა ხდება? ან ჩამოერთმევა ეს მიწა, ან გაუგრძელდება ხელშეკრულება, ხო? ამიტომ იმას ურჩევნია რომ ეს ესე ვთქვათ თავიდან ბოლომდე გადაფორმებული ქონდეს, მისაკუთრებაში იყოს და განავითაროს იმ ტერიტორიაზე ეკონომიკა, განავითაროს გარკვეული საქმიანობა ბიზნესის თვალსაზრისით. მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მიდგომა ამ მიმართულებითაც. თუკი სახელმწიფო მოიდგომა რეალურად იმ გასხვისებულ ტერიტორიებსაც ნაციონალიზაციას მოახდენს და შესაბამისად გამოისყიდის დაუშვათ, მაგრამ ამის რისკი ნაკლებია ვიდრე იჯარის შემთხვევაში. იჯარის შემთხვევაში შეიძლება მოვიდეს ხელისუფლებაში ესეთი იდეოლოგიის პარტია, რომელიც ფიქრობს, რომ მხოლოდ ქართული უნდა იყოს, ქართველებზე უნდა იყოს მიწა და არავითარ შემთხვევაში უცხოელებზე არ უნდა არსებობდეს ან იჯარის გადაცემა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ინვესტორი აღარიცავს უკვე. რა თქმა უნდა, ნუ ამ შემთხვევაში თუკი საკუთრება კონსტიტუცია იცავს, იმიტომ რომ საკუთრების უფლება კონსტიტუციით არის განპირობებული, მაგრამ სხვა შემთხვევაში, ესე ვთქვათ, იჯარის შემთხვევაში შეუძლია რომ ის იჯარა, ესე ვთქვათ, ძალიან მარტივად მოუშალოს და წაიღოს ეს მითუმეტეს ისეთი გარდამავალი პერიოდი, ისეთი არამყარი სიტუაცია, ისეთი არამყარი პერიოდი, რომელიც საქართველოში არსებობს იმდინარე პერიოდში, პოლიტიკურად, ეკონომიკურად დაკარგული გვაქვს ტერიტორიები, მისი დაბრუნებისთვის უამრავი მეთოდი, ინსტრუმენტი უნდა გამოვიყენოთ, ხო? ამ შემთხვევაში ინვესტორი, რა თქმა უნდა, ამას ძალიან ფრთხილად უყურებს და თუკი საკუთრებაში ექნება, საკუთრებაში უფრო ესე თქვა დინამიკის გადმოდგავს იმისთვის, რომ შეისყიდოს მიწა და განავითაროს ბიზნესი. ამიტომ ცალსახაა რომ მიწის გაყიდვა უცხოელებზე უნდა არსებობდეს, თუმცა აუცილებელია სახელმწიფო რეგულაციები, აუცილებელია სახელმწიფომ განსაზღვროს. მხოლოდ ის კი არა რომ დაუშვათ 5 ჰექტრიდან 10 ჰექტრამდე გაიყიდოს და იმაზე ნაკლები და იმაზე მეტი არ შეეძლოს. არამედ ის ვის უნდა მიეყიდოს, როგორ უნდა მიეყიდოს, რა ტერიტორია უნდა მიეყიდოს, რომელი წარმომავლობის ფინანსებს უნდა მიეყიდოს. შეკვარგზავთ თემაზე საუბარს და ნუ შევაჯამოთ საბოლოო ჯამში თითე ეს ვთქვათ პოლიტიკური პარტიების ისტერია გუშინდელი რაც ნახეთ ზოგის მაგალითად პოლიტიკურად დაინტერესებული ადამიანების რაზე მეტყველებს აი მათ რეალურად უნდა გვაწუხებდეს ეს საკითხი ეხლა ჩვენ ვთქვათ ჩვენს ეკონომიკას პოპულიზმი ჩვენს ქვეყანას უდგას იმის შიში რომ და იმის რისკი რომ რაღაცა ვთქვათ ამაზე თელმა ერმა გამოვიდეთ და ვიზრუნოთ და შევწუხდეთ რომ შეიძლება ხვალ აღარ დაგვჭირს არც ერთი გოჯი ქართული მიწა არის ამის საშიშროება რა თქმა უნდა ამის საშიშროება არ არსებობს და ეს არის ჰაერიდან მოტანილი აბსურდი ესე ვთქვათ საბნის ბუშტი რომელიც შესაძლებელია რაღაც პერიოდში პოლიტიკური სპეკულაციებისთვის გამოიყენოს ну სხვა პოლიტიკურმა პარტიებმა დაფრთხობას რაც შეეხება ეხლა დაფრთხობას მაგალითად დანიაში უცხოელზე მიწის გასხვისება ხდება იმ პრინციპით რომ აუცილებლად უნდა დაასაქმოს ადამიანები იმავე თემიდან, იმავე სოფლიდან, იმავე წარმომადგენლობიდან და სადაც ეს მიწა იყიდა, ხო? სხვადასხვა მკაცრი რეგულაციებია, რომელიც არ აფრთხობს ესე ვთქვათ ინვესტორებს, თუკი მას სურვილი აქვს ამას აუცილებლად გაითვალისწინებს. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მიწის გაყიდვის პროცესში, აუცილებლად უნდა ჩაერთოს თვითმმართველობა. ანუ დეცენტრალიზაცია რეალურად გულისხმობს, რომ მისი ქონებაც, მათ შორის სხვა კომპეტენციებთან უნდა განსაზღვროს თვითონ და შესაბამისად უნდა გადაწყვიტოს მისი თემის მიწა, რომელი მიწა შეიძლება დაუშვათ გასხვისეს უცხოელზე, რომელი შეიძლება არ გასხვისეს. ამიტომ მნიშვნელოვანია, როგორც სახელმწიფო ცენტრალიზებული რეგულირება, ასევე თვითმმართველობების როლი მიწების გაყიდვის და გასხვისების. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყანაშიც სხვადასხვა ხელისუფლების დონეები ან სხვა წარმომადგენლობითი ორგანოები არეგულირებს მის საქმეს. ფაქტია, რომ სახელმწიფომ უნდა შეიმუშაოს რეგულაციები და უნდა ქონდეს ჩამოყალიბებული აზრი და ჩამოყალიბებული მიდგომა ამ საქმეში.
რომელიც არ იცვლება ყოველ წელს და ყოველ ხელისუფლების ცვლილებებს. დიახ, ნუ ამ შემთხვევაში ხა საუბარი კონსტიტუციაზეა, კონსტიტუციაში რა თქმა უნდა ის რეგულაციები ვერ ჩაიწერება კონკრეტული რაც მიწის გაყიდვას ან აკავშირებს არის, თუმცა ძირითადად ის რომ დაუშვათ არ იყოს შეზღუდული მიწის გაყიდვა უცხოელებზე შესაძლებელია ჩაიწეროს და შემდგომ უკვე შიდა ნორმატიული ბაზით, საკანონმდებლო ბაზებით მოგვარდეს ის მნიშვნელოვანი პროცედურები, რომელიც უკვე მიწის გაყიდვასთან იქნება დაკავშირებული. ძალიან დიდი მადლობა ტიტე გამარტებებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ტიტე არაშიძე ეკონომისტი იყო ჩვენი სტუმარი.